ჩვენ დაგიბრუნდით პატივცემულო ტელემაყურებლობა და ბატონ გიორგისთან გადავაკლავ. საქართველოს შვილი დასაკარგავი არა ავს. ერთ-ერთი შესანიშნავი პიროვნება, რომელიც მედის უკუღმართობის გამო აღმოჩნდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, ეს იყო პეტრე ბაგრატიონი. დიდი მხედარ მთავრის პეტრე ბაგრატიონის ძმისწული. ნიკოლოზ ბარათაშვილის თანაკლასელი. პეტრე ბაგრატიონმა კარგი სკოლა გაიარა პეტერბურგში. შემდეგ აღმოჩნდა ტექნიკურ სასწავლებელში და სულ რაღაც 23-25 წლის ასაკში შეასრულა სოფლიო მნიშვნელობის სამუშაო ქიმიაში. კერძოდ ოქროსა და რამდენიმე მეტალის ხსნადობა შეისწავლა ციანიდებში, კალიუმის ციანიდში, ფეროკალიუმის ციანიდში. ეს იყო კლასიკური სამუშაო. მეორე დიდი სამუშაო, რომელმაც სახელი მოუხვეჭა პეტრე ბაგრატონს, იყო ელემენტი, გალვანური ელემენტი, შრალი გალვანური ელემენტი. ამ პრობლემებით იმ დროს თითქმის სოფლიოს უდიდესი ყველა ცენტრი იყო დაგეგებული. პეტრე ბაგრატიონმა გალვანური ელემენტების მრავალფეროვან სახეობაში ერთ-ერთი შრალი ელემენტი გამოიგონა და ეს გახდა საფუძველი შემდგომში სრულყოფილი მშრალი ელემენტების შექმნისა. მე მაინც მგონია, ცუდი არ იქნება თუ ჩამოვთვლი ამ წიგნიდან ამ წიგნის ერთ-ერთი ავტორი ბრძანდებით და ბატონმა არაულმა თანამოაზრებთან ერთად შექმნა ეს წიგნი, რომელიც სულ რამდენიმე დღეა ამოვიდა და აღმოჩინა მეტალების ოქროს, ვერცხლის და სპილენძის ხსნადობა კალიუმის და კალიუმ ფეროციანიდში. ექსპერიმენტულ დაჩვენა, რომ ციანიდური გახსნის პროცესი ხსნართან ერთად მონაწილეობს ჰაირის ჟანგბადიც მონაწილეობს. ეს თავის დროისთვის რევოლუციური აღმოჩენა იყო. შეიმუშავა მოსაოქრებლად ელექტროლიტად გამოსაყენებელი კალიუმის ციანაურატის ხსნარის დამზადების გამარტივებული მეთოდი. გამოთქვა მოსაზრება, რომ ანოთთან შეხების გარეშეც ოქროს ფხვნილის ნაწილაკები ციანიდურ ხსნარებში იხსნება იმავე ელექტროქიმიური გზით. პირველად გამოიყენა ელექტროლიზის მეთოდი ოქროს საანალიზო პრაქტიკაში. პირველად გამოიყენა ელექტროლიზი გახსნილი ოქროს განსაზღვრისათვის. შეიმუშავა დენის გარეშემო ოქროების წესი, რომელიც ჩვეულებრივი ჩაყურსვის წესისგან განსხვავებით და ქიმიური აღდგენის მეთოდის ანალოგიით საგრძნობლად სქელი ოქროს დანაფარის მიღებას უზრუნველყოფს. შეიმუშავა ორიგინალური გალვანოსტეგური მოქროების წესი. შექმნა დენის წყაროების ისტორიაში პირველი მშრალი ელემენტი. ერთ-ერთმა პირველმა სამეცნიერო პრაქტიკაში დაიწყო გალვანური დენის გავლენის შესწავლა მცენარეთა ზრდაზე. სამწუხაროდ ჩვენ მასალებს ვერ მივაკვლიეთ. აუ, რა საინტერესო, ესე იგი შესაძლებელია ის თავის წერილში სოფლიოში სახელმოხვეჭი ბერცელიუს წერდა. ეს დავაფიქსირეთ. არის ბიბლიოთეკებში წერილი. მიგებულია. შეიძლება სადღაც წერს. შეიძლება. თვითონ ამბობს, რომ შედეგები კარგი მივიღეო და ბერცელიუს რჩევისთვის მიმართავს. ბერცელიუს კონდა ეს პრაქტიკა სოფლიოს მეცნიერებს პასუხობდა, თვითონ უწონებდა ან რაღაც მითითებას აძლევდა. ეს მომავლის საქმე აუცილებლად უნდა მოვიპოვოთ. მოიპოვა ურალში მინერალ ორტიტის ახალი სახეობა და მის საპატივცემლოდ ბაგრატიონიტი ეწოდა მას. ახლა კიდევ ცალკე უნდა აღინიშნოს მისი აქტიური მონაწილეობა სამშენებლო, საქველმოქმედო, საინჟინრო საქმეებში. აი მაგალითად, იყო ქტიტორი და ძალიან უწყობდა ხელს ბალტიისპირეთში, როცა ის გუბერნატორად მუშაობდა, რიგის პოლიტექნიკური ინსტიტუტის სტუდენტებს მისი ტექნიკური ბაზის გაძლიერებას. ძალიან საინტერესო ფაქტებს მივაგენით, რომ ეს პეტრე ბაგრატიონი ისევ ქართველად დარჩა. მისი აზროვნება, მისი სიყვარული სამშობლოსადმი უცვლელი დარჩა. ამის შესახებ
აგაგი წერეთელი სადასტურებს, როცა პეტრე ბაგრატიონს შეხვდა პეტერბურგში სწავლის მისაღებად ჩასული აგაგი, მისმა ძმამ ილიკომ შეახვედრა პეტრე ბაგრატიონს და პეტრე ბაგრატიონი დაესაბრა მას და აგაგი სახეზე გაკვირვება დაიჭირა. მე ქართველი არ გონი ვარო, ეუბნება. ცოტა დამავიწყდაო, მაგრამ შენებურად კი არ უქცევდიო იმერულად, არამედ ქართულს კარგად ლაპარაკობდიო და აღმოჩნდა კიდევ ქართლის ცხოვრების ერთი ეგზემპლარი, სადაც წარწერა არის გაკეთებული ჩუქნიან პეტრე ბაგრატიონს მისი თხოვნით. Та, ესე იგი, დაინტერესებული იყო ის ქართული ისტორიის საკითხებით და ამაყობდა იმით, რომ ქართველები კარგი მხედრები იყვნენ. ეს ძველ დროში ალბათ იცოდა და ისტორიას პატივს სცემდა და აინტერესებდა საკითხები, როცა ქართველები რომში ჩავიდნენ და ანახეს მხედრული გმირობა და ვაჟკაცობა თავის და ფიქრობ, რომ ეს ძალიან სასარგებლოდ წაადგება ახალთაობას იმის შესახებ, რომ ერთი შესანიშნავი შვილი გაცოცხლდა, თუმცა წინა გამოცემაც იყო ვახტანგ პარკაძის გამოცემა. ეს უფრო გაფართოებულია, დაზუსტებულია ზოგი საკითხი და გადაწყვეტილია ზოგიერთი, ასე ვთქვათ, საკამათო მომენტი. კერძოდ ის, რომ ბაგრატიონს თავის დროზე, რომ არ შეეწყვიტა 25 წლის ასაკში სხვადასხვა მიზეზის გამო ქიმიური მოღვაწეობა, აუცილებლად სოფლიო დონის უდიდესი მეცნიერი იქნებოდა, მაგრამ მისი ცხოვრების წესმა ასე გადაწყვიტა. ეს იყო ადიუტანტი ნიკოლოზ პირველისა და დაცვის უფროსი და ამის გამო მას მოუხდა ევროპაში ყოფნა და ფაქტიურად უკვე სამეურნეო საქმეებზე იყო გადართული შემდეგ და რაღაც ასეთი ძალიან ძლიერი ტალანტის პიროვნება ფაქტიურად შეჩერდა 25 წლის ასაკში. ეს იყო ნიკოლოზ პირველის სიძის, ხო, ლეხტენბერგის ადიუტანტი. მისი ადიუტანტი იყო და ყველა ვთქვათ, მოვალეობას ასრულებდა და იმითომ ცოტა დაშორდა მეცნიერებს. სხვა შორის ევროპაში ყოფნის ჟამს მან ძალიან ბევრი ჯილდო მიიღო სხვადასხვა სახელმწიფოს მთავრობებისგან. საინტერესოა, შესამოწმებელია, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვერ შევძელით ამის მიგნება, შესაძლებელია ევროპის რომელიღაც მეჩვენეთ სიტყვებში სხვადასხვა ადგილზე იყოს რაიმე გამოქვეყნებული და არქივები კიდევ გადასამოწმებელია და მე იმედი მაქვს რაღაც უნდა აღმოჩნდეს. ბატონო გიორგი, ბატონო ესე მინდა ორიოლი სიტყვა. დიახ, კარგი თქვით. აი, ცნობილი არის, რომ მან, ესე ვთქვათ, თავის მეცნიერული მეცადინეობით პეტერბურგი განთავისუფლა, ანუ მდინარე ნევა ზამთრის პერიოდი იყო და ყინულებისგან განთავისუფლა. აი, ქიმიის და ფიზიკის მეთოდების გამოყენებით. აი, ეს ბატარეა დედის წყაროა. ისიძლევა ნაპერწკალს და აფეთქება, აფეთქებისთვის ნაპერწკალი აუცილებლად საჭირო და აფეთქება. პირველი გამოიყენო. კი, გამოიყენა და დიდი მონაწილეობა იქ არის კიდევ სხვა მასალები. არამარტო, ხო, რასაკვირველია, მაგრამ ნუ პრიორიტეტი მის ძალიან, ჩვენ აქ ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს მოყვანილი. როგორ აფასებენ მის ამ გამოგონებას, მათ შორის ის ლეხტენბერგის, ნიკოლოზ პირველის სიძე, ასევე ცნობილი და შესანიშნავი მეცნიერი, წერს ძალიან დადებითად მოიხსენებს და ძალიან პატივს სცემს ამ მეცნიერის ნოვატორულ შემოქმედებას. ძალიან არის კიდევ ყოველი საკითხი, რომელიც შეიძლება. აი, მთავარი მე ჩვენი გადაცემის მიზანი, ბატონო გიორგი, არის ის, რომ ზუსტად განსაკუთრებით ახალგაზრდობა დავაინტერესოთ და განსაკუთრებით ახალგაზრდობამ წაიკითხოს ეს წიგნები, ეს ინფორმაცია მიიღოს, იამაყოს ამით და რაც შეიძლება მეტი შემეცნებითი ისტორიული, აქ ახლა ჩვენ ბაგრატო, ჩვენი გადაცემის მიზანი ბაგრატიონების ისტორიის მოყოლა, მაგრამ არა მარტო მათი როგორც ისტორიული კითხვით, არამედ როგორც მეცნიერების და როგორც საზოგადო მოღვაწეების და აი არაჩვეულებრივი ინფორმაციაა და მე ურჩევდი განსაკუთრებით ახალგაზრდობას, რომ აი ეს ინფორმაცია, ეს წიგნები წაიკითხოს, გაეცნოს უფრო, იქნებ აღმოაჩნდეს მას უფრო, გააგრძელოს რაღაც აღუძრას მასში აი ამ ტოლვა მეცნიერებისკენ და უფრო ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან კარგი იქნება.
Agar agat zainteresu elementebi iset aris, rom magalitat ivakuliet sabutebs, ez ber istorikos moqvanili saqs kedvats da gonia rom didi petre საქართველოში დაიბადა, თუმცა ყველა წყაროში მითითებულია, რომ ის მოსდოკში დაიბადა. იზლარში დაიბადა. იზლარში, მოსდოკში არ აღმოჩნდა. და ამის რეალური ფაქტები არსებობს? Ну, არის ახლა წერილი, მისი მამამისის წერილი არის. ეკატერინე მეორესადმი და მიუთითებს ისეთ და აქ და ლოგიკური დასკვნით გამოვიდა, რომ ის ვერ მოასწრებდა თოთო ბავშვის ჩაყვანას, აუცილებლად უნდა დაბადებული იყო და ანუ პეტრე დაბადებული არის 1765 წელს, დიახ. ხოლო მისი მამა გადმოსახლებული არის საქართველოსთან რუსეთში 1766 წელს. ხოლო ყველა ესე თქვა მხედართავრის პეტრეს ცნობარში, რომელიც გამოცემულია, რომელიც საარქივო მასალის სახით შემონახულია რუსეთში. რო იქ მოღვაწეობდა ერთადაც. ყველგან მითითებულია, რომ დაბადებულია ქალაქ კიზლერში, არა და აი ამ წერილიდან აშკარად ჩანს, რომ ის უნდა დაბადებულიყო. ესე იგი ესეთი ბაგრატიონი ხომ მიითვის ეს და ეხლა დაბადებაც მიითვის ეს. არა, ნუ ახლა ეს ეძახით. რა თქმა უნდა, მესმის, ან მესმის. ძალიან საინტერესო პიროვნებაა კიდე წარმოჩენილი მისი ძმა. პეტრე ბაგრატიონის ოღონდ ამ ქიმიკოსი პეტრე ბაგრატიონის ძმა. იუანე ძალიან საინტერესო პიროვნება იმ ამის შესახებ არის ინფორმაცია. Да, არის ინფორმაცია მოცემული ის დიუმას ხდება თავის ჩინურ კავკასიაში, როცა გამწესებული იყო, ეს პოლკოვნიკი იყო და ხდება და ამავე დროს ისტორიულ წყაროებში არ არის გაიგი იდენტიფიცირებული, რომ დიუმას პეტრე ბაგრატიონი ძმა იუანე არის თუ არა პეტრეს ძმა. ესე იგი, ცალ-ცალკე არის ორივე ბიოგრაფია მოცემული და ეს ჩვენ დავადასტურებთ, რომ იუანე არის დიუმას კავკასიაში მოყვანილი პიროვნება, პეტრე ბაგრატიონის ძმა. გასაგებია. Ну, გრიგოლ ორბელიანსაც ძალიან თბილი სიტყვები აქვს გამოყენებული იუანეს მისამართით. მე მინდა ბატონი რაულის შესახებ უფრო როგორც მეცნიერული კუთხით მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, ერთი გადაცემა კი არა, ძალიან ბევრი გადაცემა არის. საკმარისი არის. არ გვეყოფა და აუცილებლად მინდა, რომ ბატონი რაულის აი ეს შემოქმედება მეცნიერული კუთხით ხომ ჩვენ პერიოდულად ჩვენს გადაცემებში ვისაუბროთ და განვიხილოთ და თუნდაც აი ვახტანგ ბაგრატიონის იქნება ეს თუ იგივე აი ეს წიგნი, რომელიც უახლახან გამოვიდა და ჯერ კიდე როგორც მაქვს ინფორმაცია კიდე გამოვა რაღაც შეზღუდული რაოდენობით, ეს ძალიან საინტერესოა და მე ვფიქრობ ეს სკოლებშიც უნდა იყოს და ყველგან უნდა იყოს და ყველა ეს რამდენიმე სიტყვას დუნებას რა თქმა უნდა ბატონო გიორგი ძანეთ რომ ძალიან ბევრი მასალა არის მოგროვებული და გაანალიზებული და დაბეჭდილი მეტალების შესახებ დიახ ჩვენ ქართველებს სოფლიოს წინაშე ღვა წლის შეფასება რომ ვთქვათ, აი მეტალურგიის განვითარების თვალსაზრისით უდავოდ გვაქვს. აქ არის ზოგიერთი საკითხი დამუშავებული, ზოგიერთი ელოდება გამოქვეყნებას და ერთ მაგალითს გეტყვით მარტო, არის ტიბიუმი ასეთი მეტალი. ის სოფლიო მეტალურგიის ისტორიაში მოხდა. იმის წყალობით, რომ 1952 წელს გერმანე კუბიჯიშვილმა დაბეჭდა ამის შესახებ. და მას რომ არ დაებეჭდა, მრავალი ხნის განმავლობაში არ იქნებოდა ცნობილი, რომ სტიბიუმი ჩვენ წელთ აღრიცხვამდე მოიპოვებოდა რაჭის სოფელ ზოფხიტოში და გამონამუშევები ძალიან დიდი რაოდენობით არის, რომელიც არადასტურებს იმას, რომ ეს ჭირდებოდა ადგილობრივ ბაზარს. ალბათ გაკონდა. ესე იგი, ეს სამის ფაქტები არსებობს. აი ეს მეტალი არ არის წმინდა სახით ბუნებაში. ის აუცილებლად ჟანგეული სახით მოიპოვება და სახელმწიფო მუზეუმში ჩვენ შევამოწმეთ და ცნობილი ეს სპეციალისტების მიერ გამოგვეყნებული მასალები, რომ მრავალი ნივთი უკვე დამზადებული არის, როგორც არის საყურეები, გულსაბნევები, სამაჯურები და სხვა. ესე იგი,
ქართველებს ჰქონდათ კულტურა და საკმაოდ დახვეწილი სტიბიუმისგან მიიღოთ, ან სტიბიუმის ნაერთისგან მიიღოთ წმინდა მეტალი. ეს კი რაღაც დეტალი. ის არ გამოირჩევა ისეთი თვისებებით, აღმატებული თვისებებით, როგორც სხვა მეტალები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მას იყენებდნენ და მსოფლიოს სხვადასხვა ადგილზე აღმოჩენილია ამ სტიბიუმიდან დამზადებული რაღაც ნაკეთობები. ეს ალბათ მოსაწესრიგებელია, მოაწესრიგებელია. ანუ საქართველოსი ასევე შუამდინარე. კი, შუამდინარე, კი. და სხვა შორის ჩვენი მეზობელი სახელმწიფოებიც ყურადღებას აქცევენ აზერბაიჯანში. სპეციალური დიდი კვლევა ჩატარდა ამ სტიბიუმის, რადგან კერები არის მისი მოპოვების და ჩვენ კი უფრო თვითონ აზერბაიჯანელები მიუთითებდნენ აი ამ სტიბიუმის არსებობას და გამომუშევებას. ეს მაღაროები დღესდღეობით თავისთავად ცხადია დაქცეულია, მაგრამ ძალიან ბევრი ნიშანი არის იმისა, რომ სტიბიუმის გამომუშევა მიდიოდა მაღალ დონეზე და გადიოდა უცხოეთში. აი ასეთი ცნობაც აქვს. საოცარია, ასე იგი. ბატონო იოსებ, თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით კიდევ აი ოჯახის შესახებ მისი არჩეულ ბატონ რაულის მოღვაწეობასთან დაკავშირებით. აი ერთ-ერთი მისი ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა ეხებოდა ქართულ ნუმიზმატიკას, ანუ ქართულ ნუმიზმატიკის საკითხებს. კერძოდ ის აზრი, რომელიც გაბატონებული იყო ქართულ ნუმიზმატიკაში, ვითომ და ქართველი მეფეები ოქროსგან არ ჭრიდნენ ოქროს მონეტებს და იყო მარტო ცნობები, რომ ბრინჯაო და ვერცხლი იჭრებოდა, აი სულ ბოლო რამოდენიმე წლის წინ გამოვიდა ბატონ რაულის და ახალგაზრდა ნუმიზმატის და ჩემი თანაავტორობით, ახალგაზრდა ნუმიზმატი არის დღეს ცნობილი ნუმიზმატი ირაკლი ფაღავა, სტატია, რომელიც ეხებოდა ერეკლე მეორის პერიოდს და მის მიერ მოჭრილ ოქროს მონეტებს, რომელიც მიმოქცევაში იყო მე-18 საუკუნის 60-იან, 90-იან წლებში საქართველოში. და ბოლოს აღმოჩნდა კიდე ძალიან უნიკალური გიორგი მე-12-ის ოქროს მონეტა, რომელიც თაობაზე, თავის დროზე, ანუ მე-20 საუკუნის დასაწყისში ნუმიზმატ პახომოვს უწერდნენ გერმანელი ნუმიზმატები, რომ აი ჩვენ ახლა შევიძინეთ, თუ გიორგი მე-12-ის მონეტაო. და იმის გამო, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს აი მუზეუმი, სადაც ინახებოდა აი ეს ერთობლივი ბარათაშვილის კოლექცია ნუმიზმატიკური, ყველა ეგონა, რომ ის მუზეუმი დაბომბილია და განადგურებული არის მისი მასალები. და აი სულ ბოლო დროს აღმოჩნდა, რომ არა, ეს მუზეუმი გადარჩა ეს კოლექცია და აი ეს, ასე ვთქვათ, ოქროს მონეტაც მოთავსებული არის აი იმ მონოგრაფიაში, რომლის, ასე ვთქვათ, თავი იყო ბატონი რაული. და აი სულ ბოლო დროს ჩვენ ერთობლივად მუშაობდით დავით ნარინის და დავით ულუს მონეტების იდენტიფიცირებაზე, ანუ ვის მიერ არის მონეტები მოჭრილი, დავით ნარინის თუ დავით ულუს მიერ. აი საბოლოო დასკვნა, რომელიც ეხება ქართულ და სხვა აღმოსავლურ წყაროებზე, ეს არის ის, რომ მონეტები მოჭრილი არის დავით ულუს, ასე ვთქვათ, მიერ. და მათი ერთადერთი ერთობლივი მონეტა, ეს უკვე თვითონ პისტოლეტის ბევრამეს ნიშნავს, ხომ, დავით ულუს მოჭრილი რო არის მონეტა. ეს ცვლის ქრონოლოგიურ საკითხებს, ისტორიის საკითხებს, აზუსტებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. აი მათი ერთობლივი მონეტა იყო მოჭრილი ქუთაისში, როგორც ვარაუდობენ ნუმიზმატები, და ორი დავითი არის გამოსახული ამ ვერცხლის მონეტაზე. ერთ დავითს უწერია მეფე დავითი, ხოლო მეორეს მეფე დავითი. Ну, ეს უკვე ყველაფერს იძახის. ნათელს ფენს იქ როგორ იყო და უფროსობას. და ასე მინდა აი კიდე ორიოდე სიტყვა ვთქვა ხალბატონ დალიზე. ხალბატონ დალიო პიაშვილი იყო ბატონ რაულის მეუღლე, არის ბატონ რაულის მეუღლე, რომელიც წლების მანძილზე ფაქტიურად ჩვენი თანაავტორი იყო ყველაფრის. არაჩვეულებრივი ხალბატონი არის, პატივი მახვილს ხომ. შესანიშნავი ქიმიკოსი და ტექნიკოსი. ხო, თვითონ ბრინვალი ქიმიკოსი, ბრინვალი პიროვნება. არაჩვეულებრივი ოჯახი. არაჩვეულებრივი ოჯახი თავისთავად და ბატონ რაულს
დანატოვარი არის უფროსი ქალიშვილი ქეთევანი, უფროსი ქალიშვილი მაია და აი ქალბატონ ქეთევანს ჰყავს შვილები და უკვე ბებიაც არის. შვილიშვილი. ნამდვილი. ქალბატონ დაის შვილთა შვილები. აი ნამდვილად. რაულზე შეიძლება ითქვას. ნამდვილი მამულიშვილი. ფანტასტიკური ფანტასტიკურად შეყვარებული თავის სამშობლოს. უამრავ დარგს ხელოვნებისას, მეცნიერებისას ფლობდა და ერგოდა ღრმად, არადილეტანტურად. მისთვის მეცნიერული სიტყვა და შემოქმედება იყო მხოლოდ ობიექტურობაზე, ცოდნაზე და ჭეშმარიტებაზე დაყრდნობილი. შეუბრალებელი იყო იმ შემთხვევაში, თუ მეცნიერება გადასულიყო პოპულიზმში და ასე შემდეგ. დასაფასებელია და საჯაურებელია ის, რომ მას უამრავი ჩანაფიქრი დარჩა შეუსრულებელი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ მის სახელის უგლოვებისთვის. ასევე ერთი ფაქტიც მეგავს ენათ, რომ ბატონ რაული იღებდა აქტიურ მონაწილეობას სახელმწიფოს მთლიანობისათვის ბრძოლაში. ანუ უკვე იყო 50 წელს გადაცილებული, როდესაც წავიდა აფხაზეთში საომრად. დაიზიანა ჯანმრთელობა. ფიზიკურ მის ბიოგრაფიაში. აი არაჩვეულებრივი პიროვნება აუცილებლად მე მინდა რომ ამის შესახებ კიდევ ვისაუბროთ შემდეგ გადაცემებში. აუცილებლად მიუძღვნით ჩვენ დროს რომ ასეთი მამულიშვილის უკვდავს აღობათ, ის უკვე უკვდავს ზეციურ საქართველოსია და ფაქტიურად უდიდესი კვალი აქვს დატოვებული და ჩვენი მთავარი მიზანი არის და პატრიციონული ტელემაყურებლობა, რომ ასეთი ადამიანები ჩვენ როგორც სანთლებად ისე უნდა ავინთოთ ჩვენ გზაზე და ჩვენი მომავლისთვის. ეხლა ჩვენ პატრიციონულ სტუმრებო ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და მე დაგემშვიდობებით პატრიციონულ ტელემაყურებლობა. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.